What's up, everybody? Welcome back to my channel. Hi, how are you? Hi, guys. Dobrundi. Ogan dobrundi od naugan skhobuli video ti. Am video shi ganvikhilav im tsignebs romlebit 2018 qlis sapkhuls tsavikitxe. Pirlal rikshi min taagnishno is tu rogor miqvars es dghiuri. Rivertensis dghiuri romelits akhlave gretqvit 2 tsqis tsin. Ara 1 tsqis tsin. 2018 qels mamida chema machuka. ძალიან მიყვარს ეს დღიური, აი მართლა მეგობრებო, თავიდან დავიწყე, საინტერესო ფაქტებს ვიწერდი. იცით როგორ რაღაც მინდოდა, აი ფილმებში რო ვუყურებდი ხოლმე რაღაცებს და ბავშვებს რო ქონდათ, აი ბავშვები ძალიან დიდი სქელი დღიურები რო იყო, მეთქი მეც მინდა თქო და ანუ მსგავსი სახის რაღაც გაკეთება გადავწყვიტე და გამოვიდა კიდეც. აქ იპოვით ბევრ რამეს, მაგალითად კინოების ბილეთებს ვაკრავ, სადაც მივდივართ ხოლმე მეგობრები, ასევე სხვადასხვა საინტერესო ფაქტებს ვიწერ, ვაკრავ რაღაც ფოტოებს. და ასე შემდეგ. და სწორედ ამ დღიურში შარშან ზაფხულს ვიწერდი იმ წიგნების სახელებს, რომლებიც შარშან ზაფხულს წავიკითხე. ოღონდ არ მოგატყუებთ, შარშან ანუ ზაფხულის წიგნები მარტო არ მაქვს ჩამოწერილი. ჩამოწერილი მაქვს მაისიდან მოყოლებული, რაც წავიკითხე. ანუ მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტო და სექტემბერის დასაწყისი. იმნო არ დადგებამდე. აქ მხოლოდ 24 წიგნი მაქვს ჩამოწერილი. არც ისეთი ბევრი. მაგრამ წელს ძალიან უკმაყოფილო არ საკუთარ თავით, იმიტომ რომ ძალიან ცოტა წიგნი წავიკითხე ზაფხულს. ანუ აი ხაც ძალიან ცოტა წიგნი მაქვს წაკითხული შარშან და შარშან წინდელთან შედარებით. სწორედ ამ დღიურით ვიხელმძღვანელებს, სადაც მაქვს ჩამოწერილი ეს წიგნები და ჩავიხედავ ხოლმე რომ არ დამოწუხდეს და თანმიმდევრობით ვთქვა რა წავიკითხე. ასევე ვეცდები რომ თითოეული მათგანი განვიხილო დეტალებში, ანუ ჩემთვის ისეთ დეტალებში რაც მომეწონა, რაც არ მომეწონა, მაგრამ აუცილებლად ვეცდები რომ სპოილერები არ ვთქვა, მაგრამ თუ რაიმე ვიტყვი, ისე და ანუ დავაედიტებ ვიდეოს, დაედიტების პროცესში დავაწერ რომ ეს სპოილერია და გადაახვიეთ ცოტა ხნის თუ არ გინდათ სპოილერის გაგება, თქო. მოკლედ, დავიწყოთ იმით, რომ შარშან მაისში დავიწყე პირველად ჰარი პოტერის კითხვა. მანამდე არ მქონდა წაკითხული, რატო არ მქონდა წაკითხული, არ ვიცი ნამდვილად, მაგრამ შარშან წავიკითხე. კიდევ კაი წავიკითხე, საერთოდ არ მინანია. ზოგადად მანამდეც ანუ პოტერჰედი ვარ, ძალიან მიყვარს ჰარი პოტერი. ფილმები ხო, რავი, 1000-ში მაქვს თითოეული ნაწილი ნანახი და არც ახლა ვამბობ, არც ერთი ნაწილის ყურებაზე უარს, როდესაც ტელევიზორში გადის, ვჯდები და ყოველთვის დიდი ინტერესით ვუყურებ, თითქოს არ მქონდეს რაღამდე ნანახი. სწორედ ასე დამემართა წიგნებზეც, როდესაც დავიწყე მათი კითხვა, ისეთი ინტერესით ვკითხულობდი, თითქოს არ ვიცოდი საერთოდ რა იყო ჰარი პოტერი, მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ძალიან ბევრი ფაქტი იყო გამოტოვებული ფილმებში. რა თქმა უნდა, ყველაფერს დეტალებში ვერ გადმოიტანდნენ და წიგნის წაკითხვის შემდეგ ფილმი ცოტათი კი გაუფერულდა. რა თქმა უნდა, ფილმი ახლაც მიყვარს, მაგრამ ცოტათი იმიტომ გაუფერულდა, რომ წიგნი უფრო სავსეა და უფრო კარგია, ასე ვთქვათ. ხო, მე ჩემს პირად საკუთრებაში ერთადერთი ეს პირველი ნაწილი მაქვს. ძალიან მიყვარს, ადრე ჩემმა მეგობარმა მაჩუკა გიორგიმ და მეორე არ წამიკითხავს, ერთხელ მაქვს მარტო წაკითხული, მაგრამ აუცილებლად წავიკითხავ მეორეჯერაც ჰარი პოტერის თითოეულ ნაწილს, იმიტომ რომ არც კი ვიცი რატო, უბრალოდ ძალიან მიყვარს. მანამდე ეს მეუბნებოდნენ ერთი 3-4 წლის წინ, როდესაც ჰარი პოტერის ყურება დავიწყე, ან უფრო ადრე, რომ პატარა ხარ ჯერ და მაგიტო გიყვარს ჰარი პოტერი, რომ გაიზრდები, გადაგივლის. ჯერ არ გადამიარა, ალბათ არც არასდროს არ განდამიულის, იმიტომ რომ მე ესეთი ადამიანი ვარ, რამეს თუ ამოვიჩემებ, არ ამგონია რომ ესე დიდობაში გადამიაროს. ყოველთვის მეყარება ის რაღაც. ასე რომ ნამდვილად გირჩევთ ჰარი პოტერის წაკითხვას, ვისაც არ გაქვთ წაკითხული. შეიძლება ზოგს ბავშვურად მიაჩნდეს, მაგრამ მე საერთოდ არ ვთვლი რომ ჰარი პოტერი ესეთი ბავშვურია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრება შეცვალა ჰარი პოტერმა. მათ შორის ჩემი გამოსული მერვე ნაწილი დაწყევლილი ბავშვით წავიკითხე შარშან დანარჩენ 7 წიგნთან ერთად, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ძალიან აღფრთოვანებული ნამდვილად არ დავრჩენილ ვარ ამ წიგნით. პირიქით შეიძლება ითქვას, რომ იმედებიც გამისრულა, უფრო მეც მოველოდი, რადგან პირველი 7 ნაწილი 1000-ჯერ უკეთესი იყო ჩემთვის მერვე ნაწილთან შედარებით. მაგრამ ახლა იცით რა ვერ გავიგიანო, ამბობენ რომ დაწყევლილი ბავშვზე ფილმს იღებენო, ზოგი ამბობს არ იღებენო, ზოგი ამბობს იღებენო, ვერ გავიგე.
ვინმეს თუ ზუსტი ინფორმაცია გაქვთ, იღებენ თუ არ იღებენ, ძალიან გთხოვთ გამაგებინეთ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. შემდეგი წიგნი, რომელიც ჩარშენ ზაფხულს წავიკითხე, არის ნუ მოკლავ ჯაფარას, ჰარპერ ლის. ეს წიგნი 2017 წლის ზაფხულს დავიწყე ქობულეთში, როდესაც ვიყავი, იქ ვკითხულობდი, მაგრამ ბოლომდე არ მემიყვანია და შარშან დავასრულე. უნდა ითქვას, რომ ნუ მოკლავ ჯაფარას ძალიან კარგი წიგნია, მომეწონა. უბრალოდ ძალიან სიმდენჯერ ვამბობ ვიდეოში, უკვე მე თვითონ ამომივიდა ყელში. მოკლედ, ვამბობდი იმას, რომ ძალიან მომეწონა ეს წიგნი, ნამდვილად კარგი და სასიამოვნო წასაკითხი იყო, ყურადღება იყო გამახვილებული ძალიან ბევრ პრობლემაზე, ასე ვთქვათ, ბავშვობის გადმოსახედიდან იყო დაწერილი ძალიან ბევრი რაღაც კარგად იყო აღწერილი. მაგრამ სიმართლე გითხრათ, დიდად არც მახსოვს ნუ მოკლავ ჯაფარაში რა მოხდა და ანუ ბევრ წიგში რაც ახლა ცეხლა ვიტყვი, შეიძლება არც მახსოვდეს რა მოხდა, იმიტომ რომ მე არ მაქვს პირად საკუთრებაში, ჩემმა მამიდაშვილმა მამათხო და იმ წიგნებს ძირითადად ვერ მიმახსოვრობ, რომლებიც მე არ მაქვს. იგივე თქმა შემიძლია შემდეგ წიგზე, რა მოვიდა ღამით ზაკს და სხვა უცნაური ამბები. ამ წიგნმაც დიდი შედაბეჭდილებები დამიტოვა სხვა შორის. რაღაცნაირად ძალიან უცნაური წიგნი იყო, განსხვავებულად იყო დაწერილი. შეიძლება თავიდან ვერც მივხვდი, ვერ ჩავწვდი წიგნის აზრს, მაგრამ დროთა განმავლობაში, როდესაც გავაანალიზე რაც მოხდა, უფრო მივხვდი წიგნის დაწერის აზრს და ძალიან დიდი შტაბეჭდილებები დატოვა ჩემზე, მაგრამ დეტალებში არ მახსოვს, პატარა რაღაცები მახსოვს მხოლოდ და მხოლოდ. ახლა კი მივედით პირველი ლიბერტინსის წიგნთან, რომელიც ჩარშან ზაფხულს წავიკითხე, ეს არის ბუნებრივები. ბუნებრივები ძალიან მომეწონა და რატომ? პირველ რიგში იმიტომ, რომ დეტექტივი ძალიან მიყვარს. მაშინ შარშან ზაფხულს აგათა კრისტი არ მქონდა წაკითხული, შარშან ზაფხულს წავიკითხე სწორედ პირველად აგათა კრისტის ნაწარმოები და ამაზე შემდეგ ვიტყვი. მაგრამ ანუ აგათა კრისტიზე იმიტომ ვთქვი, რომ დეტექტივებიდან ყველაზე მეტად აგათა კრისტი მიყვარს. ბუნებრივები საკმაოდ კარგი დეტექტივი იყო. ისეთი იყო, აი, ყოველ თავს რო დაასრულებ და გაჩერება რომ არ გინდა. აი, რო არ გინდა, რომ შეწყვით და წაკითხვა, რო გინდა, რომ ერთ დღეს შეისრულო მთლიანი ინფორმაცია და გაიგო რა ხდება, იმიტომ რომ ეს იყო საიდუმლოებებით მოცული, იყო ცოტა თრილერიც იყო. ბოლოშიც ძალიან იცით რა იყო, ანუ თითქმის მივხვდი რაც ხდებოდა, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ გამოვიცანი რა ხდებოდა და ისე დამთავრდა, რომ ბუნებრივები იცით როგორ დასრულდა. აი, მეორე ნაწილი რომ არ ქონდეს შანსი არ არის და თუ არ აქვს, მაშინ ძალიან უაზრობა იქნება, იმიტომ რომ ისე დამთავრდა, რომ აუცილებლად უნდა ქონდეს გაგრძელება. ბრანდო, მეც ვეღარ გაჭიმე, მოკლდები ვა. გადავიდეთ შემდეგ წიგნზე და ეს წიგნი არა, წიგნები არის შიმშილის თამაშების ნაწილები, ტრილოგია. შიმშილის თამაშებიც, როგორც ჰარი პოტერი, ნანახი მქონდა, მაგრამ წაკითხული არ მქონდა და შარშან წავიკითხე საფულში. ძალიან მიყვარს ეს ფილმი, თვითონ 1000-ჯერ მაქვს ნანახი. თქმა უნდა, როგორც ჰარი პოტერზე ვთქვი, წიგნმა შედარებით მეტი შთაბეჭდილება დამიტოვა ვიდრე ფილმმა. მე ყოველთვის ასე ვარ, აი, სულ ერთადერთი გამონაკლისი შემთხვევა იყო, როდესაც ფილმი უფრო მომეწონა ვიდრე წიგნი. და ეს იყო 13 მიზეზი. ფილმი რა უფრო სერიალი, ანუ სერიალი უფრო მომწონს მე ვიდრე 13 მიზეზის წიგნი მაგალითად. მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ეკრანიზაცია უფრო მომწონებოდა ვიდრე ნაწარმოები ჯერჯერობით. ასე რომ შიმშილის თამაშებშიც რა თქმა უნდა წიგნები უფრო მომეწონა. დიდი სიამოვნები წავიკითხავდი ახლიდან, იმიტომ რომ უფრო ისეთია, აი, დაძაბული, აი, ძალიან დაძაბული ვკითხულობდი, სულ ნერვიულობდი, რა მოხდება, თითქოს ისევ არ ვიცოდი რა უნდა მომხდარიყო. და აქაც ასევე ვიტყოდი იმას, რომ ძალიან ბევრი დეტალი იყო გამოტოვებული ფილმში. და შემდეგი წიგნი, ეს არის ჯოჯო მოიესის შენ შემდეგ. ფერებში ვართ. ჯოჯო მოიესის შენ შემდეგ არის მე შენამდეს მეორე ნაწილი. შეიძლება ბევრ თქვენგანს ნანახი ქონდეს, ეკრანიზაცია არის. მთავარ როლში ლუისა კლარკის როლს ასრულებს ემილია კლარკი. და მე შემდეგ ეკრანიზაცია ძალიან მომწონდა. შენ შემდეგ არის ერთო, აი, მართლა ძალიან კარგი წიგნი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამის ეკრანიზაციასაც გადაიღებენ. ახლა წაკითხავთ შინაარს პატარას უკან, მაგრამ ვისაც პირველი ნაწილი არ ნანახი ან წაკითხული არ გაქვთ, შეგიძლიათ არ მომისმინოთ.
რა შეიძლება მოიმოქმედო, როცა საყვარელი ადამიანის სიკვდილის შემდეგ ქონებას გიტოვებს? რა საკურველია უპირველესად მისი ანდერძი უნდა შეასრულო და სამოგზაურო წახვიდე, მაგრამ ადრე თუ გვიან მიხვდები, რომ არც იმდენად პარიზელი ხარ, სამუდამოდ გადაიკარგო სამშობლოდან. უილ ტრეინორის სიკვდილიდან 18 თვის შემდეგ ლუისა კლარკის ცხოვრებაში კიდევ ერთი ტრეინორი შეიჭრება და დიდ აურზაურს დაატრიალებს. ლილი ჰანგტონ მილერი, გოგონა მამის მეაბოხე ხასიათითა და ჩვეულებრივ თინეიჯერებზე ბევრად სერიოზული პრობლემებით ყოფილი მომვლელისგან დიდ ყურადღებას ითხოვს. ლუისა კლარკი არჩევანის წინაშე დგება. უილის წინაშე მოვალეობის გრძნობა, ახალი სიყვარული თუ პერსპექტიული შემოთავაზება სამსახურის შესახებ? როგორ გაგრძელდება ცხოვრება უილის შემდეგ? წიგნში რო წავიკითხე პირველი ნაწილის დასრულს, აი ვერც კი მივა ჩემი გრძნობები ლუისას გრძნობებთან. ძალიან ბევრი ვიტირა და ძალიან განვიცადე და წარმოიდგინეთ ლუისა როგორ იქნებოდა. რა თქმა უნდა პერსონაჟია, მაგრამ ნამდვილ ცხოვრებაში ხომ ხდება ასეთი რაღაცები. მაინტერესებდა, შესაძლებელი იყო თუ არა ლუისასთვის ცხოვრების გაგრძელება იმ ტრაგედიის შემდგომ. და აღმოჩნდა, რომ მართლა შესაძლებელია ცხოვრების გაგრძელება. მაშინ მით უმეტეს, როდესაც ერთ დღეს კარიბზე მოგადგება შენი ყოფილი შეყვარებულის, რომელმაც თავი მოიკლა მისი შვილი. დიახ, სწორედ უილის შვილი, რომელიც ალბათ უილმაც არ იცოდა, რომ არსებობდა, დაადგება ერთ დღეს ლუისას სახლის კარებზე და დანარჩენს არ გეტყვით, დანარჩენი შეგიძლიათ აი აქ ნახოთ. შემდეგი წიგნი კი, რომელიც უნდა განვიხილო, არის იესოს ბავშვობა. აი ასე გამოიყურება. რატომ ვიყიდა ეს წიგნი? იმიტომ, რომ ყდამ მომნუსხა ძალიან მომეწონა ყდა. ანუ ზოგადად მიყვარს ლამაზ ყდიანი წიგნები, სხვანაირად არ გამიგოთ, ცუდი ყდიანი წიგნებიც მიყვარს უბრალოდ. სიამოვნებს, როდესაც წიგნი ლამაზია. თან იესოს ბავშვობა, მართლა მეგონა, რომ იესოზე იყო საუბარი და მაინტერესებდა. შემდეგ შინაარსით წავიკითხე და შინაარსი მსგავსია. ნობელის პრემიის ლაურეატმა ჯონ მაქსველ კუცემ კრიტიკოსებსა და ლიტერატურის მოყვარულებს თავისი ახალი რომანით რთული თავსატეხი გაუჩინა. არის თუ არა ეს წიგნი ერთი დიდი ფანტაზია კაცობრიობის მომავლის შესახებ? იქნება მონათხრობში არამიწიერი ცხოვრების პოსტმოდერნული ალეგორია იმალება? ან და ავტორს სურს გვიამბოს იმ ადგილსა და დროზე, სადაც და როცა ადამიანები საკუთარი ეგოიზმისა და ვნებებისგან გათავისუფლდებიან? ასეა თუ ისე, ნაწარმოების მთავარი გმირები ახალ მიწაზე ახალი ცხოვრების დასაწყებად მიდიან. მათ არ თავიანთი წარსული ახსოვთ და აღარც საკუთარი სახელები, მაგრამ ეს არის ერთადერთი სამყარო ყველა შესაძლებელ სამყაროთა შორის. ამიტომ ისინი მის კანონებს უნდა დაემორჩილონ. თუმცა ერთ-ერთ პერსონაჟს წარსული აჩრდილებად თანსდევს და მოსვენებას არ აძლევს. რატომ არ უნდა იქცე ისევ ბავშვად იმის მაგივრად, რომ ეცადე გარდაიქმნა? აი წიგნში არსებული კიდევ ერთი კითხვა, რომელზეც სავარაუდო პასუხის გაცემა მკითხველს თავად მოუწევს და ამ პასუხით მან შესაძლოა რომანის სათაურში დამალული სიმბოლოც ამოხსნას. უნდა ითქვას, რომ თავს სულელად გრძნობ, რადგან დღემდე ვერ ამოხსენი რომანის სათაურში დამალული სახელის არსი. ვერ მივხვდი, რატო ქვია ამ წიგნს იესოს ბავშვობა. ზედმეტად კარგი წიგნი იყო და დიდი შთაბეჭდილებები დატოვა ამ წიგნმაც ჩემზე. ცოტა გაუგებრად დასრულდა, გაუგებრად დაიწყო და ზოგადად გაუგებარი წიგნია, მაგრამ ანუ შეიძლება ითქვას, რომ აზრს ვერ ჩავწვდი ბოლომდე, რაღაც აზრი რა თქმა უნდა გამოვიტანე, მაგრამ რთული წიგნიც იყო გასაგებად და დღემდე ვერ ამომიხსნია იესოს ბავშვობა რატო ქვია. 1000 რამე დავგუგლე, იესოს ბავშვობა ახსნა, რას ნიშნავს, რატომ ქვია, მაგრამ ყველგან ეწერა, რომ ანუ ამ სათაურზე, ანუ აზრი რა აზრიდებს ამ სათაურში ყველა ადამიანს ინდივიდუალურად გამოაქვსო. ჯერჯერობით არ გამომიტანია მე აქედან აზრი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ცუდი წიგნია. პირიქით, შესანიშნავი წიგნია, განსხვავებული ემოციებით სავსე პატარა ბავშვზე და კაცზე, ასევე ქალზე, და ნამდვილად სასიამოვნო წასაკითხია. ალბათ შემდგომში ერთხელ კიდევ გადავავლებ თვალს, დავჯდები 1-3 დღე არ ავდგები, მანამ სანამ არ გავიაზრებ სათაურში ჩამალულ არს. მარტო სულობის უპირატესობანი და ღმერთო ჩემო, ძალიან მიყვარს ეს წიგნი. მანამდე ეკრანიზაცია მქონდა ნანახი, ოღონდ ძალიან ადრე, აი როცა გამოვიდა, არ მახსოვს როდის გამოვიდა, 3-4 წლის წინ ზუსტად, არ ვიცი, თავს ვერ დავდებ მაგაზე, მაგრამ როგორც კი გამოვიდა, ვუყურე. ძირითადად ემა ვოტსონის გამო, რომელიც ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებს სამი მთავარი როლისგან. და ანუ ფილმიდან ბევრი აზრი ვერ გამოიტანე, ზედმეტად პატარა ვიყავი იმისთვის, რომ აქ ფილმისთვის მეყურებინა, არ ვიცი რატო ვუყურე. და შარშან წავიკითხე წიგნი და ეს წიგნი არ გატყვებთ ერთ ღამეში დაამთავრე, ოღონდ აი მართლა ღამეში. საღამოს დავიწყე კითხვა ეს 6-7 საათისკენ და გავათენე იმისთვის, რომ ეს წიგნი დამესრულებინა, იმდენად დამაინტერესდა და იმდენად არ მიდოდა ამ წიგნის დადება. ნამდვილად გირჩევთ ამ წიგნს, თან თინეიჯერებისთვის უფრო თინეიჯერულ პრობლემებზე არის ხაზი გასმული და ძალიან სასიამოვნო წასაკითხია.
ეს ციგნი ხალხო. ეს ციგნი რომ მიყვარს, აი ესე გავატარეთ თქოს თქვენ სიგრძნობდით ციგნისუნს. დაუბრუნდით ჩემი ლიბერტინსის ციგნით. აი, როგორ განწყობაზე მაყენებს ლიბერტინსის ციგნები ზედმეტად მიყვარს. ამ ციგნზე ვაბოდებ, ესეც ჩემი ნათესავისგან წავიკითხე. შემდეგ ჩემმა ნათესავმა მაჩუქა ეს ციგნი, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა. და ანუ არ ვიცი, საუკეთესო საფული იყო მგონი ჩემთვის შარშანდელი, იმიტომ რომ ასეთი კარგი წიგნი წავიკითხე და ამაზეც იმას ვიტყვი, რომ თუ მარტო ერთი ნაწილი აქვს უაზრობა ბოლოში დასასრული, იმიტომ რომ უნდა კონდეს მეორე ნაწილი, უნდა კონდეს შანსი არ არის, არ ვიცი, აი მეორე ნაწილი რო არ კონდეს ძალიან მეწყინება, იმიტომ რომ ერთი წელი უკვე ველოდები ლიბერტინსის გარო დაწერენ ნაპერწკალი ფებრუარის მეორე ნაწილი გამოდის, მაგრამ არავინ არ წერს. ამ წიგნმა ძალიან დიდი შთაბეჭდილებები დატოვა ჩემზე. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ლიბერტინსის წიგნები მიყვარს, გავაგრძელოთ იმით, რომ ფენტეზი ძალიან მიყვარს და აი ზაფსიუჟეტიანი წიგნებით მიყვარს, სადაც ბრძოლა არის, ბრძოლები და მსგავსი რაღაცები რა, აი იმპერიებზე, მეფეებზე და მსგავს რაღაცებზე წიგნები ძალიან მიყვარს. ახლა ამის შინაარსს წაგიკითხავთ. ესე იგი, ლაია მონა, ელიასი ჯარისკაცი, არც ერთი არ არის თავისუფალი. მეომართა იმპერია დაუმორჩილებლობას არავის აპატიებს. ვინც იმპერატორს არ უერთგულებს, მას სიკვდილი ელის. სამხეცეთში, რომელიც ძველი რომის ანარეკლია, ლაია ბებიასთან, პაპასა და უფროს ძმასთან ერთად ცხოვრობს. მის ძმას სახელმწიფო ღალატისთვის აპატიმრებენ. ბებია პაპას კი თვალწინ უკლავენ. ძმის გადარჩენის სურვილი დიდი საფრთხის ქვეშ აყენებს ლაიას, მაგრამ სხვა გზა არ არის, გადაწყვეტილება მიღებულია. დახმარების სანაცვლოდ ის იმპერიის უდიდეს სამხედრო აკადემიაში ჯაშუშობას იწყებს. ელიასი კი აკადემიის ყველაზე წარჩინებული მებრძოლი და უსასტიკესი კომენდანტის შვილია, მაგრამ იმავე დროს ის მეამბოხეა და წარმატებების მიუხედავად სურს თავი დააღწიოს ტირანიას. ელიასისა და ლაიას შეხვედრა ნამდვილი ბედისწერაა. რა ელოდება მათ კავშირს, რა წინააღმდეგობები შეხვდებათ და დააღწევენ თუ არა თავს იმპერიას? იოლი არ არის გადაურჩე ტირანიას მაშინ, როცა თვით იმპერატორიც კი მისი მსხვერპლია. ანუ, როდესაც წიგნს ვკითხულობ, ამ წიგნიდან განსაკუთრებით ერთ პერსონაჟს ამოვიჩემებ ხოლმე, ან რამდენიმეს, რომლებიც ძალიან მიყვარდება, მთელი სულით და გულით მიყვარდება ეს პერსონაჟები და შემდეგ ჩემთვის ძალიან ძნელია, რომ ეს პერსონაჟები გაუშვა წიგნის ბოლო დის დახურვისთანავე. ანუ, შემდეგ რამდენიმე დღე, რამდენიმე კვირა მაინც ამ პერსონაჟებზე ვფიქრობ ხოლმე. სწორედ ერთ-ერთი ასეთი პერსონაჟი იყო ელიასი, ელიას ვეტურიუსი, ჯერ კიდევ მახსოვს გვარი. არ ვიცი რატომ მახსოვს გვარი, არც აქ წერია და ზოგადად არ მომახსოვრდება ხოლმე. სახელებსაც კი ვივიწყებ ხანდახან პერსონაჟების და ელიასის გვარი და მომახსოვრდა. მოკლედ, ელიასი ძალიან შემიყვარდა, ძალიან კარგი პერსონაჟი იყო, დადებითი, პოზიტიური, ყველანაირად კარგი პერსონაჟი იყო და არ ვიცი რატომ, მაგრამ მთელი წიგნის განმავლობაში ელიასის ნაცვლად ვკითხულობდი ელაიას და მეგონა რომ ამ ბიჭის სახელი იყო ელაიასი, მაგრამ თუმცა ელიასი ყოფილა და ეს ერთი კვირის მერე გავაცნობიერე, როცა წიგნს ანუ შინაარსი პირველად წავიკითხე დამთავრების მერე, რა არ ვიცი რატომ ამამდე არ წამიკითხავს და ელიასი ეწერა და მეთქი არაა და რო გადავხედე ყველგან ელიასი ეწერა, თუმცა და ელაიას საიდან ვკითხულობდი არ ვიცი. მოკლედ ამ წიგნს ძალიან დიდ რეკომენდაციას უწევ, რა თქმა უნდა. გადავიდეთ უკვე აგათა კრისტზე. ეს არის ჩემი პირველი აგათა კრისტის წიგნი და ზედმეტად დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის. მესამე გოგონა. ეს წიგნიც უნდა ითქვას, რომ ღდის გამო შევიძინე, იმიტომ რომ ულამაზესი ყდა აქვს, აი ულამაზესი და შინაარსიც, რა თქმა უნდა, რომ წავიკითხე უკან დამაინტერესა. ლონდონში ნაქირავებ ბინაში სამი გოგონა ცხოვრობს. ერთი მდივანია, მეორე მხატვარი, მესამე კი ნორმა რესტარიკი. ორმა გიცხოვრები ცხოვრობს. სწორედ ის მიმართავს პუაროს დახმარებისთვის. ამ ერთი შეხედვით ნერვიულ, გონებადაფანტულ გოგონას გონია, რომ ადამიანი მოკლა, მაგრამ არ იცის ვინ, როდის და სად. დაასპარეზე კვლავ პატარა ბელგიელი, სახელგანთქმული მაძებარი გამოდის. ამჯერად მეტის მეტად ჩახლართული საქმე უნდა გამოიძიოს. მართლა მოხდა თუ არა მკვლელობა და ვინ არის ნამდვილი მკვლელი? მესამე გოგონა, თუ ვიღაც სხვა, რომელსაც მდიდარი მემკვიდრის თავიდან მოშორება სურს, იქნებ კვლელი ნორმას თაყვანისმცემელია, მეცახელად ფარშავანგი. მოკლედ, იმ წიგნის შემდეგ
ბუნებრივების შემდეგ დამაინტერესა დეტექტივმა. თან ამ პერიოდში შერლოქს ვუყურებდი და უკვე დეტექტივში ვიყავი ჩაძირული. აგათა კრისტიც ძალიან ბევრი პოსტი შემხვედრია, საქებარი პოსტები და მეთქი რა არის ასეთი, უნდა წავიკითხო თქო და წავიკითხე. აგათა კრისტიმა ამ წიგნით ძალიან მომხიბლა, ძალიან შემიყვარდა პატარა ბელგიელი და დიდულვაშებიანი ერკიულ პუარო და შემდეგ უკვე გავაგზელეს ამ მიმზაფხულში აღარ წამიკითხოს აგათა კრისტიც იქნება დაბადების დღეს ამაჩუქეს მეგობრებმა რა გაჩუქოთო რომ მკითხეს მეთქი აგათა კრისტის ამ პალიტრაელის გამოშვების წიგნები მაჩუქეთ თქო და მართლა ეგენი მაჩუქეს სამი წიგნი მაჩუქეს აგათა კრისტის მგონი და სამივე ერთ-ერთვეში ამოვძირყვე და სამივე მიმაზე დიდი ანუ თითოეულ იცით რა არის ანუ თითოეულ თავს შესაძაც კითხულობ თითქოს ხვდები რომ აი ვიცი ვინ არის რა ხდება რა ვინ რა მოკლა საიდან ანუ თითქოს იცი მაგრამ ბოლო თავს რო კითხულობ ანუ თურმე არ იცი არც არაფერი არ იცი და აი აგათა კრისტის ყოველი წიგნის დასრულების შემდეგ ვზივარ და ისიც კი მავიწყდება ვინ ვარ ხოლმე მაგაშიც ეჭვმეპარება ადრეს თორეშიც დავდეთ ჩემი გაოგნება აღმოსავლეთის ექსპრესში ექსპრესში რომ წავიკითხე მაგის შემდეგ ჩემი გაოგნება თორეში გამოვსახე ალბათ გახსოვს ზოგიერთ თქვენგანს როდესაც იმდანეთ გაოგნებული ვიყავი რომ იმაშიც კი ეჭვმეპარებოდა მარიამ ჭიკიშვილი მერქვა თუ არა მე ანუ მერწმუნეთ აგათა კრისტის ნებისმიერი წიგნის წაკითხვისას თქვენც ასე იქნებით. შეიძლება რაღაც პატარ-პატარა ნიუანსები გამოიცნოთ, მაგრამ არ მგონია რომ ბოლომდე ოდეს მე რამე გამოიცნოთ, იმიტომ რომ მე ერთადერთ მქონდა ეგეთი შემთხვევა, უფრო ეგეც ბოლომდე არ გამომიცნია, მაგრამ აიც რაღაცები გამომიცანი. ეს მთლიანი წიგნი, ახლა ვიგეთყვით რამდენი გვერდია? 350-მდე აქვს. არის ერთ დღეზე, ანუ ერთი დღის შესახებ მოგვითხრობს ეს გვერდი და რაოდენ ნიჭიერია ნიკოლაიუნი, ასევე რომლის დაწერილიც არის ყველაფერი, ისიც წაკითხული მაქვს ადრე და მის ეკრანიზაციაც მომწონს. რაოდენ ნიჭიერი უნდა იყო წერალი, რომ ერთი დღის შესახებ ამხელა წიგნი დაწერო, მაგდენი ფანტაზია გქონდეს. ჩემზე ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენს მსგავსი რაღაცები, იმიტომ რომ ანუ მართლა ერთ დღეზეა, მხოლოდ ერთ დღის ამბავს მოგვითხრობს ეს წიგნი. ფილმში არ ვიცი ერთ ეზია თუ არა, მაგრამ აქ ნამდვილად ერთ დღეზეა. და რაზეა ახლა ეს ციგნი? ეს ციგნი არის ნატაშაზე და დანიელზე. ნატაშას მხოლოდ მეცნიერებისა და ფაქტების ჯერა, ბედისწერა, იღბალი და მიუღწევაზე ოცნება მისთვის გაუგებარი რამაა. კიდევ უფრო წარმოუდგენელია, თუნდაც სიმპათიური ბიჭის ერთი ნახვით შეყვარება. მითუმეტეს მაშინ, როცა 12 საათში ნატაშას და მის ოჯახს ქვეყნიდან იამაიკაზე აძევებენ. დანიელი ნატაშასგან სრულიად განსხვავებულად ფიქრობს, ლექსების წერა უყვარს და პოეტობაზე ოცნებობს. სწორედ ამიტომ მგონია, რომ ბედისწერა მას და ნატაშას რაღაც განსაკუთრებულს უმზადებს. საოცარმა დამთხოვებმა ნატაშა და დანიელი ერთმანეთს შეახვედრა. როგორ განვითარდება მოვლენები და მილიონი შესაძლებელი მომავლიდან რომელი ახდება. წაიკითხავთ ბესტსელერ ყველაფერის ავტორის ნიკოლა იუნის მეორე რომანში მზეცხომ ვარსკვლავია. ზედმეტად მე რამდენად ვთქვი და ძალიან მე რამდენად ვთქვი სიტყვების მარაგი არ მაქვს მგონი თავში. საკმაოდ საინტერესო წიგნია, ერთი ამოსუნთქვით წასაკითხავი. თან ისეთი შრიფტით წერია, ძალიან მიყვარს აი სქელი შრიფტით წიგნების წაკითხვა, ხო ხდებით, რასაც გულისხმობ. და კიდევ მიყვარს აი თავები ძალიან დიდი რომ არ არის და სწორედ ასეთი წიგნია. დანიელიც და ნატაშაც აბსოლუტურად ცალ-ცალკე გვყვებიან ამ მოვლენებს, რაც ვითარდება. ანუ ორივე მხარეს ვკითხულობთ ჩვენ დანიელს, ნატაშანს. ასევე ვკითხულობთ თუნდაც აი სადმე რესტორანში რომ შევლენ იმ რესტორნის ბარმენის ისტორიასაც და მსგავს რაღაცებს, ასე რომ საკმაოდ საინტერესოა. და უნდა ითქვას, რომ კარგად დამთავრდა. ახლა კი წაგიკითხავთ ერთ პატარა იმას, ნაწილს ამ წიგნიდან, რომელიც ძალიან მომეწონა და ამ ნაწილს ქვია თვალები, ევოლუციური ისტორია. მეცნიერების თეორიით პირველი თვალები ქონდა რომელიღაც უძველეს არსებას. მისი თვალები სხვა არაფერი იყო თუ არა სინათლის მგრძნობელობა მომატებული კანის პიგმენტური ლაქები. ამ ლაქებმა არსებას საშუალება მისცა სინათლე სიბნელისგან გაერჩია. ეს დიდი უპირატესობა იყო, რადგან სიბნელით შეეძლო მიმხვდარიყო, რომ მტაცებელი საკმარისად ახლოს იყო შუქის დასაჩრდილად. სწორედ ამის გამო უფრო ხშირად გადაურჩებოდნენ სიკვდილს, უფრო მეტი სიცოცხლე შეიქმნებოდა. არსებები ამ ახალ უნარს თავიანთ შთამომავლობასაც გადასცემდნენ. შემთხვევითი მუტაციის პროცესის შედეგად ნელ-ნელა მხედველობა გაუმჯობეს და შესაბამისად გაიზარდა გადარჩენის შანსიც. დროთა განმავლობაში სინათლეზე მგრძნობიარე ლაქები განვითარდა და ადამიანის თვალად იქცა.
როგორ მივედით თვალებიდან, როგორც გადარჩენის მექანიზმიდან, ერთი ნახვი ჩაყარების იდეამდე, ან იმ იდეამდე, რომ თვალები სულაც სულის სარკეა, ან იმ კლიშემ შემდე, რომ შეყვარებულები ერთმანეთს უსასრულოდ აშტერდებიან თვალებში. კვლევებმა აჩვენა, რომ ადამიანებს, რომლებსაც ერთმანეთი იზიდავთ, დოპამინის მომატების გამო თვალის გუგები უფართოვდებათ. სხვა კვლევები ამბობს, რომ თვალის ძაფები შეიძლება ადამიანის ხასიათის სხვადასხვა ტენდენციაზე მიუთითებდეს. იქნებ თვალები მართლაც სულის სარკეა? და რა უნდა ვთქვათ შეყვარებულებზე, რომლებიც საათებს ატარებენ ერთმანეთისთვის თვალებში ყურებაში? ეს ნდობის გამოხატულებაა? ჩემთან ახლოს მოგიშვებ და გენდობი, რომ გულს არ მატკენ, სანამ ასე დაუცველად ვიქნები. ნდობა კი სიყვარულის ერთ-ერთი საფუძველია. იქნებ თვალებში ყურება სწორედ ნდობის გასაჩენადან განსამტკიცებლად არის საჭირო. ან იქნებ ამ ყველაფრის პასუხი ბევრად უფრო მარტივია. უბრალოდ კავშირის ძებნა, რომ დაინახონ, რომ დაგინახონ. რობა, ეს იყო ბოლო წიგნი, რომელიც სკოლის დაწყებამდე წავიკითხე. თუ დაგაინტერესათ ამ ვიდეომ და მსგავსი სახის ვიდეოები, კიდევ მსგავსი სახის ვიდეოების ყურებას კიდევ მოისურვებდით, რადგან შემიძლია საათობით ვისაუბრო წიგნებზე. აი, აქ რა წიგნებიც მილაგია, კიდე რამდენიმე წიგნი სხვებისთვის მაქვს ნათხვარი, ყველა წაკითხული მაქვს და შემიძლია ნებისმიერი განვიხილო. ასე რომ ძალიან ბევრი წიგნი მაქვს ისეთი წაკითხული, რომელიც აქ არ მიწყვია და მეგობრებმა მათხოვეს ან ბიბლიოთეკიდან გამოვიტანე, შემიძლია ამ წიგნებზეც გესაუბროთ. ასევე თუ გაქვთ რაიმე რეკომენდაცია ჩემთვის, რაიმე წიგნი, რომელიც უნდა წავიკითხო სანამ ცოცხალი ვარ, შეგიძლია დამიკომენტაროთ, აუცილებლად გავითვალისწინებ და ვეცდები რომ წავიკითხო თქვენი წიგნები, რომლებსაც შემომთავაზებთ. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი აი ამ ვიდეოსთან დაკავშირებით. თუ გიყვართ ჩემი მოსმენა, ასე ვთქვათ, შემიძლია განვიხილო ხოლმე სხვადასხვა წიგნები, სხვადასხვა ფილმები, მსგავსი რაღაცები. ასევე შემიძლია რა ვაპირებ, რომ ანუ ვიდეოებზე რაღაც პატარა რეაქციებიც გადავიღო სხვადასხვა მუსიკალურ ვიდეოებზე ან რამე მსგავსზე. შეგიძლიათ დამიკომენტაროთ, რაც გაინტერესებთ, აი რა სფეროში ხართ დაინტერესებული, რის უყურება გსიამოვნებთ, იმიტომ რომ დღეს მომივიდა მესიჯი თელონიმზე, რომ შენი არ იუთუბარში უაზრო გახდაო და ზედმეტად გულზე მომხვდა, იმიტომ რომ ანუ არ მეუბნებით რა გაინტერესებთ, ასე რომ იმ ისეთ რაღაცებზე ვიღებ, რაც მე მაინტერესებს, ანუ K-pop-ზე. რაც თქვენ არ გაინტერესებთ ზოგიერთ თქვენგანს და აუცილებლად დამიკომენტარეთ ან მომწერეთ რა სახის ვიდეოები გაინტერესებთ და მე ყველანაირად ვეცდები, რომ თქვენი სურვილი დავაკმაყოფილო და თქვენთვისაც ისეთივე სასიამოვნო გახდეს ჩემი ყურება, როგორიც ზოგიერთი ადამიანისთვის. აქვე დავამატებ სანამწავალ, რომ 12-ში ავტვირთავ ვიდეოს K-pop-ზე, რომელიც წესით დღეს უნდა ამეტვირთა, მაგრამ გადავწყვიტე, რომ ჯერ BTS-ის Bring the Soul კინოში ჯერჯერობით გადის და 11-ში მთავრდება. ასე რომ რო დამთავრდება, რომ არანაირი პრობლემა არ შემოქმნას, 12-ში ავტვირთავ vlogs, რომელიც გალერეაში გადა ვიღე და ამ კინოდან პატარა ნაწილებსაც და ვისაც უფრო ცალად გაინტერესებთ Bring the Soul, შეგიძლიათ პირადში მომწეროთ და შემდეგ დავილაპარაკებთ. ნახვამდის.